მოგესალმებით რადიო იმედის მსმენელებს, ასევე მაყურებლებსაც, ვინც თვალყურს გვატარებს რადიო იმედის Facebook გვერდის საშუალებით, ასევე პორტალებზე MyVideoG, იმედი.წერტილიჯი და მაგთის IPTV 53 არხზე. რაც შეეხება დღევანდელ თემას, დღეს ვისაუბრებთ რა ზემოქმედებას და რა გავლენას ახდენს თანამედროვე ტექნიკა, სამზარეულო ტექნიკა და ხელსაწყოები კერძების ხარისხზე და ასევე გემოზე. რა თქმა უნდა, სტუმარით შესაბამისი და ძალიან კომპეტენტური მყავს შეფ მზარეული გვეწვია ავთანდილ ცეცხლაძე. მადლობა ავთო იმისთვის, რომ გამონახეთ და ჩემს მაყურებელს რეკომენდაციებს გაუზიარეთ. მოგესალმები. მადლობა, რომ დაინტერესდით ჩემი თავით და ჩემი სიტყვა ასე ფასობს თქვენთვის. კი ბატონო, ნამდვილად ასეა. მე პირველ რიგში მინდა დავიწყო, რა თქმა უნდა, მადლობით იმ ადამიანების მიმართ, ვინც თანამედროვე ტექნიკა გამოიგონა სხვადასხვა, იმიტომ რომ ეს ძალიან გვიმარტივებს საქმეს დიასახლისებს და რა თქმა უნდა დარწმუნებული ვარ შეფზარეულებსაც, იმიტომ რომ ის რა დროც ჭირდებოდა დაუშვათ ერთი კონკრეტული კერძის მომზადებას ადრე, დღეს უკვე ბევრად მარტივია და შემიძლია გავიხსენო ერთი ესეთი ძალიან საინტერესო ამბავი. მე გურიაში მომწია ცხოვრება 1 წლის განმავლობაში, მე 8 კლასში ვიყავი მაშინ და ყველა საუფლო დღესასწაულზე ესეთი ტრადიცია ჰქონდა ოჯახში. ბებო ამზადებდა ხოლმე ნიგზიან ხარჩოს თუ საცივს დაახლოებით ასეთ ღომთან ერთად აუცილებლად ეს იყო აუცილებელი ტრადიცია და ამ საცივისთვის მზადება იწყებოდა არ ვიცი ძალიან დიდი ხნით ადრე და რატომ? იმიტომ რომ ნიგზის ლებნებს სათითაოდ ესეთი საცერივით იყო რაღაც. მაქვს ეგ საცერი. ხო, ანუ საცერი ქვია თუ არ ვიცი რა ქვია, ოთხკუთხედი საცერი. კი, გადაბრუნებული საცერი, აი მსმენელმა რომ წარმოიდგინოს საცერი უბრალოდ გადაბრუნებული და სათითაოდ მაგას. ხო, ანუ ეს იყო ყველა ოჯახში იყო და სათითაოდ აი ამას ცრიდა ხოლმე. ჰაეროვანი მასა გამოდიოდა ქვემოთ. კი, ჰაეროვანიც გამოდიოდა, მაგრამ ერთი ლებნის გაცრას ალბათ 2-3 წუთი სჭირდებოდა ხოლმე და ერთი ჭიქანი გოზი რომ გაეცრა, მოკლედ მთელი ნახევარი დღე მიქონდა ამას და ყველა ბავშვობაში რაც ბებოსგან ისტორიები მსმენია, ყოველთვის ამ პროცესის თანხლებით იყო ხოლმე, იმიტომ რომ იმდენ ხანს გრძელდებოდა ეს დრო რაღაცნაირად უნდა გაგვეყვანა. ახლა საცივის და ბაჟის მომზადებას, აი ნარევის, ნიგზიანი, მწვანილით და ასე შემდეგ ჭირდება წუთიც არა ალბათ ბლენდერში ვყრით ყველაფერს, ერთი ღილაკის დაჭერა, არც ძალისხმევა ჭირდება და არც დრო, ანუ ძალიან მარტივად მზადდება. არის ხვაობა გემოში, სტრუქტურაში, ან ასე შემდეგ. ანუ ხო გაგვიგია, რომ აი ადრე ძველად ბებოს, ეხლაც ამბობენ ხოლმე, აი ბებოს კერძის ნაირი, ანუ ესეთი შედარება ხოლმე და ეს მითია თუ მართლა არის ხვაობა? დავიწყოთ იქიდან, რომ რა თქმა უნდა, ასრაფებულია ყველაფერი და ჩვენც უნდა დავეწიოთ ამ პროცესს. უმთავრესი რაც ადრით უნდა დავიწყოთ როგორც შეფი, შემიძლია ვთქვა, რომ როდესაც და რესტორნის მცოდნე, ასე ვთქვათ, რესტორნის სტრუქტურის მცოდნე, როდესაც რესტორანი იხსნება, თავიდანვე უნდა იყოს ჩამოყალიბებული აზრი, კონცეფცია, სტრუქტურა, რომ რა რესტორანი გინდა, რა მიმართულების რესტორანი გინდა. თუ ირჩევ, რომ იყოს რაოდენობაზე და ნაკლებად უხარისხოს არ ვიძახი, მაგრამ ხარისხს ნაკლები ყურადღება ექცეოდეს, კი ბატონო, ეს ყველა ტექნიკა გამოსაყენებელია. თუმცა შეიძლება შენი კონცეფცია ტრიალებდეს ზუსტად ბებიის გემოებზე, ხელნაკეთ კრაფტ საჭმელებზე და შენ კონდეს განცხადება გაკეთებული თავიდანვე, რომ ჩემთან რომ მოხვალთ, პირობითად ვიძახი ნიგზიან ხარჯოს დაჭირდება 40 წუთი, მაგრამ იცოდეთ, რომ მე ხელით ვნაყავ. მაგრამ ანუ გემოში არის ხვაობა რახან? რა თქმა უნდა, მაგალითად სახეხზე ვსაუბრობთ, ხო? ბლენდერის პლუსი და მინუსიც ის არის, რომ ბევრ ბრუნს აკეთებს, წამში აკეთებს საკმაოდ ბევრ ბრუნს, რაც ნაწილობრივ მთლიანად არა კლავს, აცხელებს პროდუქტს და კლავს იმ კეთილშობილ, ასე ვთქვათ, ბაქტერიებს, რაც პროდუქტს გააჩნია. როდესაც ხელით ხეხავთ ამ ყველაფერს, რა თქმა უნდა, ტემპერატურა ვერ მოიმატებს ისე, რომ დაზიანდეს პროდუქტი და ის ვიტამინები, ის მინერალები, რაც პროდუქტს გააჩნია, შენარჩუნებული არის და ასევე აი ამ ჩვენ სახეხზე, გურულ სახეხზე თუ საუბრობთ, უფრო ჰაეროვანიც გამოდის. ანუ სტრუქტურულადაც და გემოვნური თვალსაზრისითაც გარდა სასარგებლოსის ხვაობა არის. ბლენდერის უპირატესობა ის არის, როდესაც
ემულსიაში გვეხმარება, მოკლედ რო ვთქვა, როდესაც соусებს ვამზადებთ, მისი სწრაფი ბრუნვა ერთგვაროვანს ხდის მასას, ხო და უფრო მარტივია. ემულსიური მასის მიღებაში გვეხმარება. სანაყიც ჩანაცვლდა მგონი უკვე. სანაყიც ბლენდერმა ჩაანაცვლა, აქაც სანაყის დანიშნულება გურიაში წავიდეთ ისევ, აი გურული სუნელით სანაყით კეთდება, ხო? განსხვავება რაც არის, რომ სანაყით ნელამოქმედებით, ასე ვთქვათ, ნელამოქმედებით ის ინგრედიენტები, რაც ინაყება, ეთერზე თებს უფრო მეტად გამოყოფს. ვიდრე უფრო არომატულია, ხო? ამიტომაც არის არომატული უფრო, იმიტომ რომ იხსნება ის მოლეკულები, რაც პროდუქტში შიგნითაა. რაც შეეხება ბლენდერს, ამ ყველაფერს აჩქარებს, ახურებს და კლავს, როგორც წინაზე აღვნიშნე, გარკვეულ ბაქტერიებს და მინერალებს კლავს, ასე ვთქვათ. საინტერესო საკონდიტრო მიმართულებითაც არ ვიცი, ძალიან ახალგაზრდა მსმენელი თუ გვისმენს შეიძლება ვერ მიხვდეს რომ მელხელსაწყოზე საუბარი, მაგრამ 90-იანები ვისაც გამოვლილი აქვს აუცილებლად ეცოდინება ესეთი ხელის მიქსერი იყო ჯოხზე ზამბარის მაგვარი და ამითი ხდებოდა, ანუ არ დენის წყაროს არ საჭიროებს და ესე ხდებოდა მაგალითად ტორტის გამოცხობა, ბისკვიტის ამოყვანა, ბეზესი და ასე შემდეგ. ძალიან საინტერესო ხმაც ჰქონდა. კი, ძალიან და თან ეს შემდეგ უკვე ჩაანაცვლა მიქსერმა. ამ შემთხვევაშიც არის ხვაობა, იმიტომ მე ვიცნობ ადამიანს რომელიც ესეთ გემრიელ სახლის პირობებში გემრიელ ტორტებს აწყობს და დღემდე იყენებს ამ ხელსაწყოს. აქაც პრინციპში იგივე პრობლემას ვაწყდებით ბჭყალებში, თუმცა როდესაც საწარმოზეა საუბარი, ბიზნესია საუბარი, აქ ხელით თქვეფა უკვე უნდა დავივიწყოთ. ან ბიზნესის თვალსაზრისით თუ შევხედავთ, უნდა ვთქვათ, რომ ჩემი ტორტი ეღირება 10 ლარის პირობითად ნაცვლად 200 ლარი ეღირება. დროში ვაკეთებ. ხო, ეს ძალისხმევა და ეს ხარისხი მე თქვენ უნდა გადაიხადოთ ამ ყველაფერში 200-ჯერ მეტი პირობითად. მაგრამ ხარისხში ამ შემთხვევაში არის ხვაობა. იგივე პრობლემა იჩენს თავს, სიჩქარე ყველაფერთან ერთად კლავს, ასე ვთქვათ, სიკვდილი ძალიან ხშირად გამოვიყენე, არ მინდა ამ სიტყვის გამოყენება, მაგრამ ანადგურებს, თრგუნავს იმ სასარგებლო მინერალებს, ვიტამინებს, რაც ჩვენ გვჭირდება და ამ შემთხვევაში საკონდიტრო შემთხვევაში მეტ ჰაერს იღებს, აი ბეზეს სათქვების შემთხვევაში, როდესაც თანამედროვე ტექნიკით სათქვებით ვთქვებთ, მეტ ჰაერს ურევს მასაში, ასე ვთქვათ, ბეზეში, რაც რის შემდეგაც ცხობის დროს ეს ჰაერი იდევნება და უფრო სხვა ფორმის მასას ვღებულობთ, ვიდრე ხელით ათქვებს. აი, რომ დააკვირდეთ, აი იგივე თქვენი ნაცნობი მეგობარი, ვინც იგივე ბისკვიტის მასა გაცილებით სხვანაირი იქნება, ვიდრე მიქსერით ათქვებს. უფრო ამოყვანილი, ამოფუებული. და უფრო მდგრადი და ერთგვაროვანი, ასე ვთქვათ, ვიდრე მიქსერით. ანუ ჩვენ შეგვიძლია ერთგვარი რეკომენდაცია მივცეთ მსმენელს, თუ კი გაქვთ იმის შესაძლებლობა, დრო, ენერგია და ასე შემდეგ, რომ გამოიყენოთ ის ძველი მეთოდები, როგორც გაირკვა სტრუქტურაზე და გემოზე ალბათ უფრო ნაკლებად უფრო მეტად სტრუქტურაზე მოქმედებს და თუ კი გაქვთ ეს ხელსაწყოები, შეგიძლიათ რომ არჩევანი გააკეთოთ ამაზე. აუცილებლად მინდა ახსენო მიკროტალღური ღუმელი. მე საფრთხეებს რაც შეეხება ამაზე მე ვისაუბრებ, იმიტომ რომ გარკვეულ კვლევებს გავეცანი და ვიცი, ანუ ეს მიკროტალღური ღუმელი ამას მოკლედ შესავალსაც გავაკეთებ, მოკლედ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ გამოიგონეს, პირველი გამოუშვეს 1947 წელს და 340 კილოგრამს იწონი და ერთი მიკროტალღური ღუმელი ძირითადად ჯარისკაცებს ჯარის დანაყოფებში იყენებდნენ ხოლმე გასალღობად პროდუქტების და ექვივალენტურად $27,000 იღირდა ერთი ცალი დღევანდელ ფას რომ შევატაროთ, ანუ ძალიან ძვირი იყო, მაგრამ დროთა განმავლობაში ის დაიხვეწა, პატარა გახდა, ძალიან კომპაქტური და ბევრისთვის არის ძალიან შეუცვლელი. რამდენად ახდენს მიკროტალღურ ღუმელში ჯერთი მხოლოდ გამოსაცხობად გასალღობად არ გამოიყენება, ანუ მასში კერძების მომზადებაც არის ხო, როგორც ვიცი, შესაძლებელი. გარკვეული კერძების მომზადება შესაძლებელია. თუმცა კატეგორიებად იყოფა მანდაც შეფების შეხედულებები. არის კატეგორია შეფების და მათ შორის მე, რომელიც არ ცნობს მიკროტალღურს თავის სამზარეულოში, არ იყენებს არანაირი სახით, ერთადერთი არც სახლის პირობებში?
მე სახლში არ გამაჩნია, აი სახლში გამაჩნია აეროგრილი. აეროგრილზე გადავალ ჯერ მიკროტალღურ ღუმელზე ვისაუბროთ. მიკროტალღური ერთ-ერთი აი საკონდიტროში უფრო მეტად შეგვხვდება საკონდიტრო ოთახებში მიკროტალღური ღუმელი, რაც ეხმარება კონდიტერს უფრო მალე გაუღოს პროდუქტი და ის მასა რაც მას სჭირდება უფრო მალე მიიღოს. კერძი აი ესე ცოტა ისე იყო ჩვენ დროს და ეხლაც გარკვეულ შეფების ესე ბაბლში რომ რაღაც მიკროტალღური ძალიან ისეთია პროფესიულ სამზარეულოში რაღაც არ იცვლება კაი ჟესტად რა პირდაპირ ვთქვა მაგრამ თუმცა მიკროტალღური ღუმელის შინაარსი რო გავიგოთ დაახლოებით რა ხდება ხო შინაარსში რო ჩავიდეთ ეს არის ელექტროენერგიის გარდაქმნა ელექტრომაგნიტურ ტალღებად რომელიც პასუხისმგებელია იმ პროდუქტში მოლეკულების ვიბრაციაზე ასე ვთქვათ კი ხახუნის ძალიან სწრაფად და ამის აქაც მნიშვნელოვანია რომ კონტაქტში შედის და უпроსტად ვიბრაციას უწევს თხევად კი წყლის მოლეკულების ხახუნის შედეგად ხდება ამიტომ გაცხელება შიგნიდან ხდება პროდუქტის, თუმცა ყველაზე დიდი მინუსი რაც აქვს, რომ აი ეს კარამელიზირებული ზედაპირი, ხრაშუნა ზედაპირი თუნდაც და ის ლამაზი ზედაპირი რაც ჩვენს მისეული მიკროტალღური ღუმელი ვერ გვაძლევს. არის აი ძალიან ეს ჰაეროვანი მაფინისებური პროდუქტების მიღება უფრო გამოგდის და სასარგებლოა რესტორნული თვალსაზრისით, იმიტომ რომ წამებში უფრო საკონდიტრო მიმართულებაზე, რო ვთქვათ, უფრო საკონდიტრო კონდიტერები უფრო ხშირად იყენებენ მოკლედ სუბუქი მაფინის მაგვარი რაღაცების გამოსაწყოთ. თუმცა მე ჩემ პირადი გამოცდილება უნდა ვთქვა, სანამ არ მქონდა არ ვიცოდი, მაგრამ მას შემდეგ რაც შევიძინე მიკროტალღური ღუმელი, ეს ყოფილა ძალიან ამარტივებს ცხოვრებას გააცხელების თვალსაზრისით. პატარა ულუფა შეგიძლია გადმოიღო და არ არის აუცილებელი რომ ქვაბი დაადგა და გააცხელო. ძალიან მარტივად, ძალიან მოკლე დროში და როგორც ახსენე, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, მაგნიტრონი არის ესეთი ნაწილი, რომელიც გარდაქმნის ამ ელექტროენერგიას მაგნიტურ ველად და ხახუნის ძალის შედეგად წყლის მოლეკულები პროდუქტში, ყველა პროდუქტშია თითქმის წყლის მოლეკულები, ეხახუნება ერთმანეთს ძალიან სწრაფად, იმდენად სწრაფად, რომ ამის ხარჯზე ცხელდება. მოკლედ ეს არის მთელი ამბავი. რაც შეეხება საფრთხეს აუცილებლად თქვა, საშიში არ არის, ბევრს გონია რომ საშიშია, იმიტომ რომ ეს ელექტრომაგნიტური ველი მას არის ძალიან მაღალი. ეს ნამდვილად ასეა 30 სატელევიზიო გადამცემ ანძის ერთად რომ ავიღოთ, აი ამდენია, მაგრამ რა თქმა უნდა მეცნიერებმა და გამომგონებლებმა იმაზეც იზრუნოს, რომ ამას საფრთხე არ შეუქმნას ჩვენს ჯანმრთელობას და თუ დააკვირდებით, ყველას აქვს ესეთი ბადისებური შუშაზე კარზე თვითონ ბადისებური ესეთი ნახევრად გამჭირვალეა მოკლედ ეს და ეს ბადისებური სპეციალურად არის ეს არ არის ვიზუალური ეფექტისთვის ეს არის სპეციალური დამცავი რაც იცავს და გარეთ ეს არ გამოდის და კერძსაც რომც გამოვიდეს იმ პროდუქტს ვეღარ მივიღებთ რაც გვჭირდება მიკროტალღურმა რომ მოგცეს იმიტომ იმ 4 კედელში ტრიალებს ეს ვერც გამოვა ერთი ის ბადეც იცავს და თან თუ დააკვირდებით ვერც ერთი მსოფლიოში ვერც ერთ მიკროტალღურ ღუმელს ვერ ჩართავთ თუ კი კარი არის ღია ანუ არ არსებობს ასეთი რამ იმიტომ რომ ამ შემთხვევაში უკვე მიკროტალღური ღუმელი ადამიანისთვის შეიძლება საშიში იყოს მაგრამ თვითონ კერძს საშიშს არ ხდის მოკლედ ამის თქმით და ეს მეცნიერულად დადასტურებულია. იყო ესეთი ფეიქ გვერდები, რომელმაც გაავრცელა რაღაც თითქოს იაპონელებმა გადაყარეს, ვითომ მთელი მსოფლიო უარს ამბობს და ასე შემდეგ და იმდენად გაავრცელდა ეს ინფორმაცია, რომ იაპონიის მთავრობამ გააკეთა განცხადება, რომ ტყუილია და არ შეესაბამება სინამდვილეს, თუმცა ხალხის რაღაცა ნაწილს ეს ჯერა. გადავიდეთ აეროკლიდია. ბუდიში ერთსაც გეტყვი, ჩემ გამოცდილებას გაგიზიარებ, ძალიან შემთხვევით ოღონდ საცხობი მიმართულებაში ბოლო წლებში დიდი დრო გავატარე და კარგად შევისწავლე და ერთ-ერთ ძალიან მარტივ შემთხვევაში ისეთში, რომ გაცხელება მინდოდა ერთ-ერთ პროდუქტის ღვეზელის სხვა სტრუქტურა მიიღო. ყველაზე დიდი მწარმოებელი და ჩვენ რაც გვიყვარს სწრაფი კვების, სადღაც მივედი დასკვნამდე და უზიარებ აი ვინც ამზადებს ბურგერის ფუნთუშებს
სანამ აწყოთ ბურგერის ფუნთუშას შენახული ხო გაქვთ ეს ფუნთუშები ცალკე. უბრალოდ აი მიკროტალღურში დაატრიალეთ რამოდენიმე წამით და აი ზუსტად იმ სტრუქტურას მიიღებთ, აი ძალიან კაი რეცეპტს ვიძინეთ ძალიან. გაგვიმხილეს საიდუმლო. აი იმ სტრუქტურას მიიღებთ, რასაც დიდი გიგანტები ბურგერის მიმართულებით იღებენ. მაგრამ დრო გასათვალისწინებელია, იმიტომ რომ აი პურის შემთხვევაში ძალიან მალე ხდება ეს, ანუ თუ მაგალითად რაღაცა კონკრეტული კერძის გაცხელებას ან მომზადებას წუთი, 2 წუთი სჭირდება, სხვა შორის ყავაც დუღდება, 1 წუთი ჭირდება ყავის სადუღებას, მაგრამ აი პურის შემთხვევაში 10 წამი არის მაქსიმუმ, ძალიან 10 წამიც ბევრი, აი მე უკვე ძალიან ლბება ეს პური და აი ეს რაღაცა შუალედი ალბათ დასული უნდა იყოს. იმ სტრუქტურის მისაღებად. აეროგრილი ეს არის დანადგარი, რომელიც ძალიან პოპულარულია ახლა, ბუმია ამ სხვა შორის მე არ მაქვს. და არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი და კარგი გამოგონება, მე მგონი, რაც სამზარეულოში კი, რაც ბოლო პერიოდში არის. რა არის მისი უპირატესობა? მეც არ ვიქონიებდი რო არა ჩემი მეუღლე. მე მაინც იმ კატეგორიას შეფების იმ კატეგორიას გავეკუთვნები, რომელიც გასქურას ანიჭებ უპირატესობას. იაცეცხს და იმ ძველ ტრადიციებს ვცემ უდიდეს პატივს და მგონია რომ აი მიჯაჭვულობა რაც გვაქვს სიძველის მიმართ, ბებოს კერძების მიმართ, ყველაფერს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ის ბებო შენთვის რომელ გასქურა ნაკლებად მნიშვნელოვანი, რომელ ტაფაზე ამზადებდა, რა ხარისხის ტაფაზე ამზადებდა და რა გარემო თუჯი იყო კი ბატონო და თუჯის უპირატესობაც ხო ეგ არის, რომ ნაწილდება სიმხურვალე თანაბრად და ეტაპობრივად კეთდება კერძი. ძალიან ბევრ დეტალს აქვს მოკლედ მნიშვნელობა და მე კატეგორია ვარ, ვინც ამ ყველაფერს პატივს ცემს. თუმცა ჩემი მეუღლის მოთხოვნით შევიძინეთ აეროგრილი და დიასახლის ის ენით შემიძლია ვთქვა, რომ მას ძალიან გაუმარტივდა ცხოვრება. მისი გადმოცემით ასე არის. თუმცა აი თუ გინდ ნაგეტს ჩემი შვილები რომ თხოვან, მე ტაფაზე ვაცხელებ, ძალიან დაბალი ცეცხლით ვიწყებ და ბოლოსკენ ვუმატებ, რომ ის კარამელიზდეს და ხრატუნა გახდეს. თუმცა ჩემი მეუღლე ყველაფერს აბსოლუტურად აეროგრილში ამზადებს და მე არ მომწონს. რატომ? აი აეროგრილის პლუსი არის ის, მე სპეციალს მინდა ავუხსნა რა პრინციპით მუშაობს აეროგრილი. მოკლედ აეროგრილი არის ესეთი მოწყობილობა, წარმოიდგინეთ ქვაბი, სადაც თავსდება კერძი, შიგნით არის ესეთი ვენტილატორი, ხურდება, სპირალი ხურდება და ვენტილატორი აი ამ სიმხურვალეს უბერავს კერძს. იმ პროდუქტს, რომელიც შიგნით არის მოთავსებული. სხვაობა მაგალითად მიკროტალღურსა და აეროგრილს შორის არის ის, რომ აეროგრილის შემთხვევაში ცხიმს არ საჭიროებს, ან საჭიროებს ძალიან ცოტა ცხიმს და დაბრაწულ აი ამ ხრაშუნა გარს ვიღებთ აი ამ ჰაერის შებერვის შედეგად. ანუ ამ თვალსაზრისით მგონია, რომ კარგი უნდა იყოს. ხო და აი მე გეტყვი სწორ სიტყვას ვიპოვე ხა. აი სტერილურ გემოს ვიღებ. ვიღაცას ესტერული გემო მოსწონს, ვიღაცას არ მოსწონს. აი ცხიმით სახსენე ხო, სწორად რომ ნაკლებ ცხიმს მოითხოვს. მე ის კატეგორია ვარ ადამიანების და შეფების, რომელსაც უყვარს ცხიმი. ცხიმი აგემრიელებს, ჯანსაღი ცხიმზეა საუბარი აქ, ჯანსაღი ცხიმი ყველა პროდუქტს აგემრიელებს. ასე რომ მე არ ვიძახი რომ რაღაცა ცუდია, ან ვნებს, ან არ გაეკაროთ, პირიქით ამარტივებს საქმეს, აიოლებს საქმეს, პროდუქტს ისეც იღებ 80%-ით ალბათ რაც გინდა, თუმცა მე ვარ ის ადამიანი, რომელიც მეტი ცხიმის მოყვარული არის. კი, მაგრამ ცხიმები კალორიებთან არის დაკავშირებული. ამიტომ მე უნდა ვივარჯიშოთ. ზედმეტწონასთან და მე მინდა შედარებისთვის კვლევა ჩატარდა და გითხრათ რა სხვაობა მაგალითად ჩვეულებრივ ტაფაზე შემწვარ და აეროგრილში მომზადებულ ფრის შორის 340 კალორია 100 გრამში თუ კი ჩვენ მას მოვამზადებთ ჩვეულებრივად ზეთში და 140 კალორია არის, ანუ ნახევარზე ნაკლები არის. ნახევარზე ნაკლები არის აეროგრილის შემთხვევაში. რაც შეეხება ღორის ხო
ხორცს აქ ცოტა ნაკლებია სხვაობა, იმიტომ რომ ღორის ხორცს თვითონ შრეებს შორისაც აქვს ცხიმი და ბოლომდე გამოსვლას ვერ ახერხებს მოკლედ და რჩება ეს ცხიმი აეროგრილის შემთხვევაშიც, მაგრამ თუ აეროგრილს შევწავთ 390 კალორია და თუ ჩვეულებრივად შევწავთ 420, ან მაინც ცოტა სხვაობა არის და დიდი სხვაობა ქათმის ხორცის, ქათმის ფილეს შემთხვევაში 440 კალორია თუ შევწავთ ჩვენ მას ტაფაზე და 175 კალორია აეროგრილში. აეროგრილში გარდა იმისა, რომ ცხიმს არ საჭიროებს, გარდა ამისა ის ცხიმი, რომელიც თვითონ პროდუქტს აქვს, ის ცხიმიც წვეთავს და გამოდის, ანუ თავისივე. ნაწილსაც გააჩნია, რომელ ნაწილს ვაცხობთ ან წვავთ, ალბათ. ხო, ფილე უფრო ნაკლებად კალორიულია და სხვა ნაწილები მაგალითად უფრო არა, ძალიან კომფორტულია აეროგრილი, თუმცა ვინც აი ჩემნაირი არის, ჭამეთ ტაფაზე შემწვარი, როგორც მე ადექით და ივარჯიშით. დააბალანსეთ. ჭურჭელზეც აი ცოტა დრო დაგვრჩა და ჭურჭელზეც ნაწილობრივ თქვით სუჯის ტაფა ვახსენეთ და ჭურჭელზეც მინდა ვთქვა, ჭურჭელს შორისაც ბევრი პლასტმასი შემოვიდა, მაგრამ პლასტმასა ჩვენ მაინც არ ვამზადებთ მეტნაკლებად, ხო, ანუ შეიძლება გავაცხელოთ იმ პლასმასში, მაგალითად მიკროტალღურ ღუმელში, რომელიც შეიძლება მიკროტალღურ ღუმელისთვის რომ გამოვიყენოთ, მაგრამ ტაფა, ქვაბი, სხვადასხვა ნაირი არსებობს და ესეც ახდენს გემოს ზემოქმედებას. ხალხად, კი, იმიტომ რომ კარტოფილზე რო გავიხსენოთ, რომ ადრე გვახსოვს რაღაცა ოჯახური, რაღაც გემრიელი კარტოფილი ხრატუნა კანით, მომზადებასაც ცოდნა უნდა, რა თქმა უნდა, მაგრამ რო გადავიხედოთ, რო გადავახვიოთ და ვნახოთ ბებიები, დედები რა რომელ ტაფაში ამზადებდნენ, მივხვდებით, რომ არ ვიცი, ის თურქული ტაფა არისო. ის იყო სადაურიც იყო, მაგრამ სქელი იყო და ტემპერატურა თანაბრად ნაწილდებოდა, ასე ვთქვათ და ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ანუ ტაფის სისქეს. ასევე აი სანამ დრო გვაქვს, ბოლო წლების ყველაზე დიდი აღმოჩენა ფრანგების არის სუვიდი. ეს არის ერთი ტექნოლოგია, რომელიც 1 გრადუსზე იჭერს წყლის ტემპერატურას, მოწყობილობა, რომელიც აბაზანაში იდება, სპეციალურ აბაზანაში. დაუშვათ ჩვენ გვინდა რომ მივიღოთ 63.5 გრადუსი, დავაყენებთ, მივიღებთ და გვინდა 3 საათი შეინარჩუნოს ეს ტემპერატურა. ამ ტემპერატურას ინარჩუნებს. ანუ ერთ ტემპერატურაზე კი, აი დაუშვათ გვინდა რომ რომელიმე ხორცი დაუშვათ ღორის ხორცი დავაყენოთ ისე რომ მოკლას ის მავნე ბაქტერია რაც საჭიროა და პროდუქტიც მივიღოთ ნაზი. სპეციალურ პარკებში, ვაკუუმის პარკებში იდება და მერე ხდება მისი ხარშვა. ხარშვა ძალიან ისე ვთქვი გამოდის, მაგრამ ზუსტად იმ ტემპერატურაზე რომ გადახარშვა ვერ მოხდება ვერანაირად და ხორცი გამოდის უფრო რბილი და არომატული. თუმცა აი მანდაც სტერილურ გემოს ვიღებთ. ადრე slow cookie რაც იყო, ნელი მომზადება, აი თუჯის ქვაბში, თუ გინდ ორმოში, თუ გინდ ვოლგა გადახვეულ ჩახუთულად და მე რო იძენძება ეს ყველა ხორცი, მსგავს ტექსტურას გაძლევს სუვიდის აპარატი, რაც ერთის მხრივ კარგია, იმიტომ რომ რესტორნებში ის ფუფუნება არ გაქვს, რომ სადღაც რაღაც თხარო ან 10 საათი ერთი კერძი ამზადო. ასე რომ გემოზე ამასაც ზემოქმედება აქვს. ჩემთვის კი, იმიტომ რომ აი სტერილურ გემოს და ვიღაცას მოსვას ეს სტერილურ გემო და მე არ მომწონს. მოკლედ ერთგვარი მე ვფიქრობ რომ ძალიან საინტერესო გადაცემა გამოგვივიდა, ერთგვარი შეჯამება რომ გავაკეთოთ, ძალიან კარგია ის გამოგონებები, თანამედროვე ხელსაწყოები, ჭურჭელი მათ შორის, იმიტომ რომ თუჯსაც თავისი მინუსი აქვს, ძალიან მძიმეა და ყოველდღიურობაში რთულია გამოსაყენებლად. მე ბოდიში რასაც დავაკვირი და მივხვდი, როგორც მოდა ბრუნავს, ისე ტრიალებს და ბრუნავს სამზარეულოს მიდგომები, იმიტომ რომ ახალი ტექნოლოგია აუცილებლად და ახალმა თაობამ უნდა გამოსცადოს ეს ტექნოლოგია. შედარების საშუალება ქონდეს. აი ეგრე ვიყავი შეშლილი ამ ახალ ტექნოლოგიებზე, ახალი დაწყებული რომ მქონდა ამ სფეროში რომ შევამოբიჯნე, გიждდებოდი და მინდოდა და მეგონა რომ ეგ იყო ყველაფერი. მაგრამ წლებთან ერთად მივხვდი, რომ კაი გამოცდილება მივიღე, თუმცა ის გემო რაც მე მიყვარს, ყოფილა კიდევ უფრო ადრე მიღებული. მოკლედ, თუ გსურთ, რომ
თქვენი კერძები იყოს იდეალური სტრუქტურის, ძალიან გემრიელი, სასარგებლო და ასე შემდეგ, გამოიყენეთ ის ძველებური ხელსაწყოები და ძველებური მეთოდები, როგორც ბებოები ამზადებდნენ ხოლმე, როგორც გაირკვა. სხვაობა ყოფილა, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს ყოველდღიურობაში ცოტა რთულია ხოლმე და ამიტომ რა თქმა უნდა, ჩვენ მადლიერები ვართ იმ ტექნიკის, თანამედროვე ჭურჭლის და ასე შემდეგ, რომელიც მეცნიერებამ დღეს მოგვიტანა და გვიმარტივებს დიასახლისებს და მათ შორის დარწმუნებული ვარ შეფსარეულებსაც საქმეს. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მე ჩვენს მსმენელს შევახსენებ, რომ დღევანდელი ჩემი გადაცემის სტუმარი იყო შეფსარეული ავთანდილ ცეცხლაძე. მე ერთი კვირით გემშვიდობებით ნახვამდის.